პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე ქალბატონო ხათუნა, თქვენ დღეს გააკეთეთ ასეთი განცხადება, რომ პატრიარქის ტახტის მემკვიდრეებს შორის ბრძოლაში ჩანს ორი მხარე: მიტროპოლიტი დიმიტრი შიოლაშვილი და იაკობი, რომელიც დაახლოებულია პრემიერთან. თქვენ იქნებ უფრო მეტი გვითხრათ აი ამ დეტალების შესახებ, ეს თქვენი აზრით ეს საქმეც სწორედ ამ დაპირისპირების კონტექსში უნდა განვიხილოთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობთ ჩართვისთვის. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ეკლესიაზე როგორც ორგანიზაციაზე და არა რწმენაზე და რწმენის თავისუფლებაზე, ამიტომ სპეკულაციებს ვერ ექნება ადგილი ამ შემთხვევაში. თუმცა ყველა წინა ხელისუფლების პირობებში, როდესაც ჩვენ რესპუბლიკელები ვსაუბრობდით აუცილებლობაზე ეკლესიის დამოუკიდებლობის და ეკლესიის და სახელმწიფოს ერთმანეთისგან გამიჯნაზე, ყოველთვის გვესმოდა სპეკულაციური კომენტარები და დღესაც მოვისმინეს სამწუხაროდ ასეთი განცხადება ბატონი ვოლსკისგან, რომელსაც გამოიყენა ფრაზები, რომლებიც არასდროს არ უთქვამთ რესპუბლიკელებს და მინდა გავაფრთხილო ყველა ხელისუფლების წარმომადგენელი. და შევახსენო, რომ რესპუბლიკელებისთვის ყოველთვის იყო პრინციპი ხელისუფლების სწორი დანაწილება და დამოუკიდებელი ეკლესია და სახელმწიფო. ეს იყო ჩვენი ღირებულება და დღეს რასაც ვამბობთ, არაფერი ამაში ახალი არ არის. და თუ კოალიციაში ყოფნის დროს მოცა ხელისუფლების ნაწილი ვიყავით, ჩვენგან ბატონ ვოლსკის მოუსმენია ამ ტიპის განცხადებები, რომ აუცილებელია, რომ დამოუკიდებელი იყოს ეკლესია, მე მხოლოდ ამ ვამაყობ ამით, როგორც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, და ალბათ უფრო ხმამაღლა უნდა გვესაუბრა ამას, და მაშინ ამ კრიზისამდე არ მივიდოდა ქვეყანა და ეკლესია. დღეს კრიზისმა ამოხეთქა ეკლესიის შიგნიდან და ამას ეს არ გამოუწვევია არც ჩვენს განცხადებებს და არც საზოგადოებაში გაბატონებულ აზრს, რას სახე მიიღო პასპორტი. თქვენს მოსაზრებას არიზიარებს დაფინანსების არსებული სქემის შეწყვეტისთან გადახედვასთან დაკავშირებით. მე მინდა მაინც ჩვენს კითხვას, მას შეუძლია თქვას? დიახ, მას შეუძლია თქვას, რომ ის არ ეთანხმება ამ მოსაზრებას, მაგრამ მანამდე უნდა გაეცნოს ჩვენი განცხადების დეტალებს ჯერ ერთი და მერე ნახოს მასშტაბები, როგორია ეკლესიის დაფინანსების. ეს 80-იანი წლებიდან მოყოლებული 100-ია, როდესაც ეკლესიას არ მიცეს საშუალება ერთის ხრივ ხელისუფლებიდან, რომ ის დამოუკიდებელი ყოფილიყო და არც ეკლესიამ გამოიყენა მისი კონსტიტუციით მინიჭებული უფლება, რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი პოლიტიკისგან. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ, რომ ეკლესია უნდა იყოს თავისუფალი პოლიტიკისგან, არ უგულისხმობთ მხოლოდ ხელისუფლებას, იგულისხმება ის კანონის და და არაერთი მაგალითი გვაქვს წინა ხელისუფლების დროს. ის არ არის დღეს, არ არის დანაწევრებული ეს ხელისუფლება, აი ესე ვთქვათ ფაქტობრივად. დღეს ეკლესია და რა თქმა უნდა არა, დღეს დეკლარირებული გვაქვს ჩვენ სეკულარული სახელმწიფო, მაგრამ ეკლესია და სახელმწიფო არის შეზრდილი. ეკლესია გახდა მაგრამ ამას რა უშველის? რა კანონის შემთხვევაში ეს შეზრდა ხომ რაღაც ისინი ემოციურ დონეზე აქვთ მათ და ფინანსურ დონეზე შესაძლოა, ანუ ეს რაიმე ფორმის ჩანაწერი შეიძლება დაირღვეს ეს შეზრდილობა? კონკორდატში არის ჩანაწერი ზარალის მიყენებული ზარალის ანაზღაურების თავზე კომპენსაციაზე, მაგრამ ორივე მხარე, როგორც ეკლესია ასევე სახელმწიფო, ცდება ამ კონკორდატის ჩარჩოებს და ჩვენ დღეს ვიღებთ არნახული მასშტაბების დაფინანსებას სახელმწიფო ბიუჯეტიდან, თვითმმართველობებიდან, სარეზერვო ფონდებიდან და არ არის არც მიზნობრიობა განსაზღვრული. კითხვას ვერ დასვამთ საკრებულოში, თბილისის საკრებულოში, რომელსაც მე წარმოვადგენ, როდესაც ცხდომა არ არის, რომ ერთი საკითხი მაინც არ იყოს მიწის უსაწყიდლოდ გადაცემის თაობაზე მართლმადიდებლურ ეკლესიაზე. ვერ დასვამთ კითხვას. კითხვის დასმაც კი მიზნობრიობის თაობაზე იწვევს ისეთ არაადეკვატურ ემოციურ რეაქციებს, და მე ამას ფარისევლობას ვეძახი, იმიტომ რომ ლაპარაკობთ ჩვენ ადამიანების, ჩვენი მოქალაქეების გადასახადებზე და კითხვის დასმის საშუალება უნდა არსებობდეს, არათუ კითხვის დასმის შემოწმების საშუალება უნდა არსებობდეს. სადმიდის ეს მიწა, სადმიდის ეს თანხები? ჩვენ კონკორდატის შემდეგ ეკლესიას ფულადი სახით, მხოლოდ ფულადი სახით გადაუხადეთ 200 მილიონი ლარი უკვე. აქ არ შედის რა თქმა უნდა მიწები, 1,000,000 ჰექტარ მიწაზეა საუბარი 2015 წლის მდგომარეობით და დღესაც მომავალი საკრებულოს თომას დღის წესრიგში არის საკითხი ასე კიდევ ერთხელ მიწის გადაცემის თაობაზე. ასეთ ვითარებაში ბუნებრივია, როცა ეს 90 წლებიდან მოყოლებული უკვე ვითარდება და ეს არ ჩერდება ეს პროცესი, და მითუმეტეს იმ ფონზე, როცა რა კრიზისის დღეს არის, პრემიერისგან გვესმის განცხადებების არ გვეს უდანაშაულობის პრეზუმციას, თქვენს ჩემს და გამომბუდმენი ლაპარაკობთა ჩემამდე, ის არ ღვევს უდანაშაულობის პრეზუმციას, იკავებს ამ დაპირისპირებაში ორი მხარეა თქო დღეს აღნიშნა, ამ დაპირისპირებაში ერთ-ერთ მხარეს, და ყოველასთვის კარგად ცნობილია, რომ მასთან დაახლოებული პირია იაკობი, ის თავად
თავად ემზადება პატრიარქის სტატუსის თუ მისი წრიდან რომელიმე წარმოადგენელი ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ახლა ვერ ვილაპარაკებთ ყველა დეტალზე, რაც ეკლესიის შიგნით მიმდინარეობს. ეს ამან ამოხეთქა ამ კრიზისმა, თორემ ეს ორგანიზაცია იმდენად გაუმჭვირვალე, დახურული, აგრესიულია შეკითხების მიმართ, ბუნებრივია ყველა დეტალი არ გვეცოდინება, მაგრამ ყველა საჯარო განცხადებით, რაც სასულიერო პირებისგან განსაკუთრებით ისმის, ურთიერთბრალდებები, ყველა ზღვარს გადასული ტერმინოლოგია, რომელიც გვესმის სასულიერო პირებისგან. ასეთ ვითარებაში ჩანს ეს უკვე და აშკარაა, რომ არის ორი მხარე, ბათუმის მიტროპოლიტი დიმიტრი შეულაშვილი და მისი წრე, და მისი წრიდან არის დაკავებული დეკანოზი ასევე, მისი ძიძია დაცვის უფროსი, რომლის მიმართაც იაკობის მხრიდან ძალიან აგრესიული განცხადები მოვისმენს, რაც ეკლესიაში გაილახა ადამიანი და მაგას მოვაშორებ და ასე შემდეგ რიტორიკა, ეს ყველაფერი გამოვიდა საჯარო სივრცეში. ხო, ჩვენ გავიგეთ ეს მათგან, ეს არ დაუწყია არავის სხვას, თუ არა თავად ეკლესიას. როცა ძალაუფლების განაწილებაზე დაიწყო ბრძოლა, მემკვიდრეებს შორის ბრძოლა, ბუნებრივია კრიზისმა ამოხეთქა და ეს არის შედეგი იმის, და ეს ამით არ დასრულდება, რა თქმა უნდა, რაც ხდებოდა 90-იანი წლებიდან მოყოლებით, და ყველა ხელისუფლება უწყობდა ამას ხელს, და ყველა ხელისუფლება სწორედ ამ სპეკულაციური კომენტარებით გვებძოდა ჩვენ რესპუბლიკელებს, როდესაც ამაზე ვაკეთებდით განცხადებას. პრემიერის განცხადება, რომ ტრაგედიას აცდა ქვეყანა, ეს შეიძლება აღქმული იქნას ამ ბრძოლაში რომელიმე მხარის პოზიციის დაკავებად. ანუ ეს მძიმე საქმე, დეკანოზის საქმე არის თქვენთვის აი ამ დაპირისპირების კონტექსში განხილული, და ამ შემთხვევაში პრემიერის განცხადებაც ნიშნავს, რომ ის ერთ-ერთი მხარის პოზიციას იკავებს, და ეს არის მეუფე ქორეპისკოპოსი იაკობი. დიახ, მაშინ როდესაც პროკურორის განცხადებაში არ არის საუბარი კონკრეტიკაზე, არც სასულიერო, ანუ ის არასახელებს რომელსაც მაღალი იერარქიის სასულიერო პირზე, ის არ ამბობს დეტალებს, და მეორე დღესვე პრემიერისგან გვესმის უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევის ფონზე, და მას მიიყვან თავრობის წარმომადგენლები დაზაფრული სახებით, როგორ გადარჩა ქვეყანა ტრაგედიას, როდესაც არ არის საუბარი კონკრეტულად ვიზზე ხდებოდა ამის მომზადება, და საშინელებაა, როცა პრეზუმციას არღვევს უდანაშაულობის პრემიერი, და ის იკავებს სწორედ ერთ მხარეს. მან საკუთარი დაცვა გააგზავნა და ვის დასაცავად გააგზავნა ეს დაცვა? ის ამბობს, რომ პატრიარქის, ამ დროს პროკურორის სხვა რამეს ამბობს, ბრალდებაში სხვა რამე წერია თურმე, ამას ვიცვენთ ომბუდსმენისგან. ეს კიდევ ერთხელ მიმართულია იმისკენ, რომ დავინახოთ, რომ სამწუხაროდ ხელისუფლება დღესაც, როგორც წინა ხელისუფლების დროს, იგივე შეცდომას უშვებს, ერევა ამ პროცესებში, ის არ თმობს გავლენას, რომელიც აქვს ეკლესიაზე. ეკლესია ვერ გათავისუფდა ვერცეთ ეტაპზე ჩვენი განვითარების სამწუხაროდ ხელისუფლების გავლენებისგან, და ამ გავლენებს, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთ სარგებელზე, ურთიერთ შანტაჟზე, ხან კონკურენციულ რეჟიმში, ხან თანამშრომლულ რეჟიმში, ამ თანამშრომლობა ასეთი ტიპის დამახინჯებულმა ურთიერთობამ გამოიწვია ის, რომ დღესაც დამოუკიდებელი არ არის არც ერთი მხარე ერთმანეთისგან, ეს არის კონსტიტუციით განსაზღვრული უფლება, დღესაც ჩვენ ვხედავთ, როგორი გავლენა აქვს ეკლესიას, და ბუნებრივია ამ პროცესში კრიზისამდე მივიდოდა ვითარება. სწორედ ეხლა დგავართ ამ კრიზისის წინაშე, და ერთადერთი საშუალება ამ პროცესში არის ღია დისკუსია, გამჭვირვალობის უზრუნველყოფა და მთავარი ნაბიჯი, მთავარი იმისკენ, რომ ხარკი არ იხადოს ჩვენმა საზოგადოებამ, სწორედ იმაში, რაზეც ვლაპარაკოთ, შეწყდეს დაფინანსება, გადავხედოთ რამდენი მიიღო კომპენსაცია. გასაგებია, თქვენ ფიქრობთ, რომ ეხლა ყველაზე კარგი დროა ამ თემაზე, ყველა კონკრეტულ საკითხზე, ამ თემაზე საუბრის დაწყებისთვის? დიდი მადლობა. დიდი მადლობა ხათუნა სამნიძეს. არ გვაქვს ბევრი დრო, ეხა რეკლამა ეთერში, რეკლამის შემდეგ ჩვენ კიდევ ორ სტუმართან ერთად დაუბრუნდებით.